სისხლიანი გარჩევა გორში გვიან ღამით ახალგაზრდა მამაკაცი დაჭრეს. შემთხვევა კომბინატის დასახლებაში მოხდა, სადაც ამ დრომდე სამართალდამცველები მუშაობენ. პოლიციელებმა უკვე ამოიღეს სამეთვალყურეო კამერების ჩანაწერები და ისინი ინციდენტში მონაწილე პირთა ჯგუფის დადგენას ცდილობენ. დეტალებს არ უკვევს გიორგი ახალკაცი და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გიორგი, რა ახალი დეტალებია შენთვის ცნობილი? კეთი, დაჭრილი არის 40 წლამდე ასაკის მამაკაცი, მას შესაბამისი სამედიცინო დახმარება უკვე ჩაუტარეს გორის სამხედრო ჰოსპიტალში, როგორც ექიმმა სულ ცოტა ხნის წინ განგვიცხადა. მამაკაცს სავარაუდოდ ბასრის საგნით მიყენებული აქვს სხვადასხვა სიმძიმის დაზიანებები და ახლა უკვე მის ჯანმრთელობასა და სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. რა შეეხება შემთხვევის ადგილს, შემთხვევა მოხდა კომბინატის დასახლებაში, მშვიდობის 25 ნომერთან, სადაც ამ დრომდე მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები. ტერიტორია ყვითელი ლენტით არის შემოსაზღვრული და როგორც გავარკვიეთ, სამართალდამცველებმა მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ კომერციული ობიექტებიდან უკვე ამოიღეს სათვალთვალო კამერების ჩანაწერებიც. ადგილობრივებმა განვითარებული მოვლენების შესახებ ბევრი არაფერი იციან. ისინი ამბობენ, რომ დანაშაული მოხდა სავარაუდოდ გვიან ღამით, რადგან როდესაც გამოვიდნენ დილით ქუჩაში, უკვე იქ იმობილიზებულები იყვნენ სამართალდამცველები და მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები. მთავარი არხის ინფორმაციით დაჭრილი მამაკაცი არის დასავლეთ საქართველოდან და ის გორში სტუმრად იმყოფებოდა. სწორედ ადგილობრივებთან მოუვიდა დაპირისპირება, რომ რაც საბოლოო ჯამში სისხლიანი დაპირისპირები დასრულდა და როგორც გითხარით, მამაკაცი დაიჭრა. ის მოთავსებული იყო გორის სამხედრო ჰოსპიტალში, სადაც ჩაუტარდა შესაბამისი სამედიცინო დახმარება. რა მოხდა, არ გაქვთ ინფორმაცია? დაჭრა არისო, ასე ვთქვი. არ ვიცი, არაფერი. გუშინ საღამოს 10-ის მერე გამოვიარე აქეთ ხილბოსტრეულის მაღაზიის წინ და ვნახე პოლიცია იყო. პოლიციამ დავინტერესდი რა მოხდა მეთქი და გავიგე, რომ ბიჭი იყო ახალგაზრდა ბიჭი დაჭრილი, რომელიც საავადმყოფოში გადაიყვანეს, მაგრამ არ ვიცით საიდან იყო, ადგილობრივი იყო თუ ჩამოსული იყო, მაგას ვერ გეტყვით. ანუ ეს ბიჭი გადაიყვანეს, დაჭრილი იყო და აგერ ეხლა დავინახე, რომ სისხლიანი მაისური გდია მაღაზიის წინ. ძახსვა შეერნემდი და ყვითელი ლენტი დავინახეთ და მივედით, ხალხი როგორც ამბობს, სავარაუდოდ ჩამოსული იყო ის პიროვნება, ვისთანაც ჩხუბი მოხდა ადგილობრივებსა და ჩამოსულ შორის და ადგილზე მაისურიც ეგდო და სისხლიც ეგცია. სხვა დეტალები არაფერი არ ვიცი. როდის მოხდა? სავარაუდოდ გუშინ ღამე. კლინიკას მომართა 40 წლამდე მამაკაცმა. კლინიკაში შემოვიდა სასწრაფო დახმარების ბრიგადის მეშვეობით, რომელსაც აღენიშნებოდა მარჯვენა მხრის მიდამოში დაზიანებები და ასევე დაზიანება მარცხენა თვალბუდის მიდამოში. გაუკეთდა მთლიანი სხეულის კომპიუტერული კვლევა. რაიმე სიცოცხლისთვის შეუსავსებელი დაზიანება პაციენტს არ აღენიშნებოდა. თავარის ინფორმაციით ინციდენტში რამდენიმე პირი ფიგურირებს, მათ იდენტიფიცირებას ამ წუთებში ცდილობენ სამართალდამცველები. როგორც გითხარით, ისინი შიფრავენ სათვალთვალო კამერების ჩანაწერებს. ჩვენ დავუკავშირდით, ბუნებრივია, შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში. გვითხრეს, რომ მომხდარზე გამოძება დაწყებული არის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 118 მუხლით, რაც სხეულის ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმე დაზიანებას გულისხმობს.